მოგესალმებით. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი გთავაზობთ ვიდეო ინტერვიუს. მსოფლიოს ახალი ეკონომიკური წესრიგი, რეალობა და პერსპექტივები. მე ვარ ცოტნე სანაია უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ფინანსების მიმართულებით და მე გავუძღვები ინტერვიუს. სანამ ჩვენს დღევანდელ რესპონდენტს წარმოგიდგენთ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით დამადლობა გადაუხადო გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტს, მის რექტორს მამუკა თავხელიძეს და ჩემს ყველა პროფესორ მასწავლებელს იმ შრომისთვის, რაც მათ გასწიეს ჩემი სპეციალისტად ჩამოყალიბებისთვის. თანამედროვე სასწავლო გარემო და ხარისხიანი განათლება ყოველთვის გამოარჩევს ამ უნივერსიტეტს სხვებისგან და მე მადლობელი ვარ მხვდაწილად პატივი მესწავლა ამ უნივერსიტეტში. ახლა საფრანგეთში ვარ, აქედან გერთვებით. მინდა სწავლა აქ გავაგრძელო და შემდეგ კვლავ დაუბრუნდეთ ჩემს ქვეყანას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს განხილვის საკითხს. პანდემიამ ახალი ეკონომიკური წესრიგი დაამყარა მსოფლიოში და თითქმის ყველა ქვეყანა დიდი გამოწვევის წინაშე დააყენა. როგორი ვითარება ამხრივ მსოფლიოში და რას პროგნოზირებენ სპეციალისტები? როგორია ჩვენი ქვეყნის განვითარების პერსპექტივები? ამ საკითხებზე სასაუბროთ მოვიწვით ეკონომიკის ექსპერტი, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი დემურ გიორხელიძე. დიდი მადლობა ბატონო დემურო, დაგვთანხმდით გესაუბრათ ჩვენთან ერთად ამ საკითხების შესახებ. თქვენი მოსაზრება მნიშვნელოვანი და საინტერესოა ჩვენთვის. დავიწყოთ ზოგადი მიმოხილვით. პირველ რიგში განვიხილავ სამი წამყვანი ქვეყნის მაგალითს. ამერიკის შეერთებული შტატებში პანდემიის პირველი 4 კვირის განმავლობაში 22 მილიონმა ამერიკელმა შეიტანა განცხადება დაუსაქმებლობის ბენეფიტების მისაღებად. ტექნიკური პრობლემების გამო მილიონობით ამერიკელმა ვერ მიიღო მათთვის განკუთვნილი ჩეკები. ასევე შეუძლებელი გახდა ბიზნესისგან თანხის მიღება. 2008 წლის კრიზისისგან განსხვავებით ეკონომიკა გამართული იყო. პრობლემას წარმოადგენდა მარაგები. ეკონომიკის გაჩერება კი სახელმწიფოს გადაწყვეტილება იყო. თუ შეიძლება დაგვიფიქსიროთ მოსაზრება ამერიკის შეერთებულ შტატებში განვითარებულ ეკონომიკურ პრობლემებზე. ეხლა აქ ჩვენ უნდა შევხედოთ იმას, თუ რა იყო 2016 წლის შემდეგ, ბატონი დონალდ ტრამპის პრეზიდენტად არჩევის შემდეგ. გასულ წელს, თქვენი ცით მე ოჯახი მყავთ, ჩემთან როცა ვიყავი ჩასული, ამერიკაში იყო მდგომარეობა, რომელიც მსგავსი ისტორიულად პრაქტიკულად არასდროს არ ყოფილა. ანუ ის, რასაც ქვია სრული დასაქმება. სრული დასაქმება ქვია არა იმას, რომ 100%-ით ყველა შრომისუნარიანი მუშაობს, არამედ ვისაც იმ ეტაპზე სურს სამსახურის დაწყება, იგი პოულობს სამსახურს. არიან ადამიანები, რომლებსაც ამ დროსაც, ანუ ამას ბუნებრივი უმუშევრობის დონე ქვია. მე არ მაწყობს დღევანდელი ხელფასების დონე, ანუ ჩემთვის სასურველი სამსახური ვერ მიპოვი, ამიტომ მე ამ ეტაპზე თავს ვიკავებ სამუშაო ძალის შეთავაზებისთან. მიხვდით ხომ? აი ეს ადამიანები რომ შევკრიბოთ, ეს არის ბუნებრივი უმუშევრობა, რომელიც არ ახდენს გავლენას. ყველა პოულობდა, ყველა პოულობდა სამსახურს. ეს იყო ფანტასტიკური სიტუაცია და ჩვენ ნახეთ, რომ სამ თვეში 49 მილიონი ადამიანი დარჩა უმუშევარი. უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა საშუალო მცირე ბიზნესი. მე სხვადასხვა ადგილზე ნაცნობები მყავთ, ნიუ-იორკშიც, სამხრეთის შტატებში, ცენტრალურ, აი იმას, რასაც ქვია მიდ-ვესტ, ანუ მიდ-ვესტ საშუალო, შუა დასავლეთი, ეს ყველაზე საუკეთესო 12 შტატი და ასე შემდეგ. ფაქტობრივად რომ არა სახელმწიფო ასეთი დახმარება, ისინი გაკოტრდებოდნენ. მე გეუბნები მცირე ბიზნეს, აი ვისაც სალონები აქვს, ვისაც რაღაც ესე იგი მომსახურეობის ისინი აქვს. მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს ტენდენცია მცირე საშუალო ბიზნესის განადგურებისა ცვლის შეერთებულ შტატებში სიტუაციას. ეს არის ფანტასტიკური ქვეყანა იმითი, რომ მაშინ ძალიან ძლიერი იყო საშუალო კლასი. ანუ ეს არის ის ამერიკელები, რომლებიც ხედავთ შრომობენ და თავის მატერიალურ კეთილდღეობას ქმნიან. ამერიკული ფსიქოლოგია ისეთია, რომ სახელმწიფო სამსახურში ძალიან ცოტა მსურველს ნახავს. ის თავისუფალი, თავისი შრომის მოყვარული ხალხი, ამიტომ ყველგან დასაქმებული იყო ძირითადად კერძო სექტორში. თუ ამ კერძო სექტორს პირველი დიდი დარტყმა მიაყენეს 30 წლის წინათ, როდესაც დაიწყო კარგად დაკვეთილი, ძალზე
შავი მიზნების კონდე დერეგულაციის პროცესის ნეოლიბერალური ეკონომიკური დოქტრინის განხორციელება, როცა თურმე სახელმწიფო არაფერში არ უნდა ჩაერიოს, მაგით ხო? კი. რომ ესე იგი არაფერი რეგულირებული არ უნდა იყოს, ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ყველაფერს. ჩვენ ვაწყდებით ორ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს, ერთი აწმინდა იდეოლოგიური, რომელიც იდეოლოგია ყოველთვის მოტყუება არის ადამიანის, ნებისმიერი იდეოლოგია, კიდე გეუბნები, ეს არის დაპირების მოტყუების ინსტიტუტი, და მეორე ის თუ რაც ეფუძნება ეს შეხედულება, რომ ბაზარი ყველაფერს არეგულირებს. მეცნიერული მეთოდოლოგია მოითხოვს იმას, რომ აუცილებელია შენ გქონდეს შესადარი, ანუ იდეალური სისტემები. მაგალითად, ფიზიკოსებმა კარგად იციან და ყველამ ჩვენ ვისწავლიეს, რომ ფიზიკა განიხილავს მოძრაობას იდეალურად გლუვ ზედაპირზე. ანუ როცა ხახუნი არ არის, ნუ არ არსებობს ასეთი მოძრაობა, იმიტომ რომ მოძრაობა მხოლოდ იმითია შესაძლებელი, რომ ხახუნი ძალა არსებობს. იმიტომ გადავაადგილდებით ჩვენ მანქანები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის იდეალური შემთხვევა, შესადარი იმ რეალობასთან, რაც ჩვენ მოდელში გექნება, როდესაც რეალურ მოძრაობას განიხილავს. ისეა ეკონომიკაში. პირველი საუკეთესო შედეგი, ეს არის იდეალური სქემა, როცა გაცილებს. აი, ბაზარი არეგულირებს ყველაფერს, ეს არის არარსებული იდეალური სქემა, სადაც არც სახელმწიფოა, არც რაიმე ხახუნია, ინფორმაცია სრულია, ყველამ ყველაფერი იცის, ყველა ავტომატურად კარგად მოქმედებს, ესე იგი არ არსებობს არანაირი ადამიანური გადახრები, დევია ყველაფერს ასრულებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ვაკუუმი ესე რომ ვთქვით. ა? ვაკუუმი ხარ იდეალურ 3-4-ში, სადაც ესე იგი ყველაფერი დალაგებულია და იდეალური სქემა გეუბნება ასე რომ იყოს რეალობაში, როგორი იქნებოდა რესურსების განლაგება. ანუ ყველაზე საუკეთესო, მაგრამ ეს არ არსებობს. მაგრამ შენ გაქვს არა რეალობა და რა გააკეთეს? სწორედ მოტყუებაზე აგებულმა ხალხმა ეს იდეალური სქემის პროექცირება დაიწყეს რეალობაზე. მიხდით ზღაპარი, რომელსაც სხვა დანიშნულება აქვს მეცნიერებაში, ეს არის ბენჩმარკი. კი ბატონო. ეს არის რეფერენს სისტემა, რასაც ქვია, აქციეს რეალობას და მოატყუეს ყველანი, რომ თურმე რა იყო მიზანი. მიზანი იყო საშუალო კლასის განადგურება. მიზანი იყო უზარმაზარი კანონდარღვევით უზარმაზარი კორპორაციების წარმოქმნა, რომელიცაც დაარღვია ანტიმონოპოლური კანონმდებლობა და ისინი აქცია მონსტრებად, რომელმაც საფრთხე შეუქმნა თვითონ საზოგადოებას და სახელმწიფოს. რაში ჭირდება ბეზოს რამდენიმე წლის მერე ტრილიონერი გახდება, თუ ასე იქნება, ვერ დაახლოებით. რაში ჭირდება ტრილიონერი? კაც ამერიკის შეერთებული შტატები. მას ჭირდება მთელი სამყარო, სადაც არაფრით შეზღუდული არ იქნება კანონი, არის მისი იქნება კანონსაც თვითონი. ესებია გეიცი თავისი მახინჯი შეხედულებათა სისტემით და თქვენ ნახეთ კონგრესის სენატში მოსმენები იყო, ხალხი მოითხოვს, რატომ არ არის დაჭერილი? ჩვენ დავიწყებთ სამოქალოგო დაჭერებს დავიწყებთ. გამიგეთ არა? ამიტომ ჩვენ ისევ და ისევ იდეოლოგიურ რაღაც მარწუხებში გახვეული, მივედით ძალიან საშიშრამემდე, როდესაც ხდება იმ საფუძველის განადგურება, რისი ადგილით შემდეგ უმსხვილესმა კორპორაციებმა უნდა გამო. ესე იგი რა გამოდის? მაკდონალდსის მეტი არაფერი არ იქნება, იმის მაიკროსოფტის მეტი არაფერი არ იქნება, ბეზოსის მეტი არაფერი არ იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გასაგებია, ვიღაცას როცა უნდა იყოს ყველაფერი, ხმას უმეტესობას არ უნდა ეს და ამიტომ ასეთი საყოველთაო მისწრაფებები იმისა, რომ შენ მსოფლიოში გაბატონებული იყო, კრახით თავდება, კრახით დასრულდება ეს ყველაფერი. მაგრამ პრობლემები იქნება, თქვენ ნახეთ შეერთებულ შტატებს წინ ელის უმძიმესი შემოდგომა,
ძალიან ძიმე შემოდგომა. ამაზე ბევრი რამ არის მსოფლიოში, იგივე ეკონომიკური განვითარება, იგივე პოლიტიკური სიტუაციების სტაბილურობა და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ამერიკელი ხალხი ძალიან ჯანსაღია და შეინარჩუნებენ ამ ხელისუფლებას, რადგან ამ წუთში ალტერნატივები არ არსებობს, მაგრამ ეკონომიკაში პრობლემები რჩება. იმიტომ რომ 49 მილიონი ადამიანი თუ იქნება უკვე არის და თქვენ ნახსენეთ ციფრები, რამდენმა განაცხადი შეიტანა. განაცხადი შეიტანა უმუშევრობის დახმარების მიღებაზე 22 მილიონმა შეიტანა განაცხადი. რაც ნიშნავს ეს? 39 კვირის განმავლობაში თითეული ბირჟაზე დარეგისტრირებული უმუშევარი მიიღებს კვირაში $972. ეს არის უმუშევრობისთვის დახმარება. ასეთი ხელფასი საქართველოში ადამიანებს როგონდეთ უმეტესობა, ფანტასტიკური იქნება, ხო? მე არ ვამბობ, ერთი კვირის ხელფასით როგონდეთ, ეს ძალიან ბევრისთვის, მაგრამ ეს არის დაახლოებით $3000-მდე. დიახ. მეტი, ბოდიში. თითქმის $4000. $4000-მდე, დიახ. თვეში, ეს არის ფანტასტიკურად მაღალი საქართველოს პირობებისთვის, მაგრამ ადამიანების გადასარჩენად შეერთებული შტატები მიდის. ახლა მითხარით, ახლა შეიძლება ვინმე იმ ნეოლიბერალური სიგლახის მატარებელმა ადამიანმა თქვას, ეს ხო სოციალიზმია. ეს სოციალიზმი კი არ არის. ეს არის სოციალური პასუხისგებლობა საკუთარი ხალხის წინაშე, იმიტომ რომ არ შეიძლება. ეხლა კიდე ერთი მომენტია, რომელსაც მე მინდა ყურადღება გავამახვილო. მალე მე ვაკვირდებოდი, მაგრამ ჯერჯერობით არ მომხდა, კონგრესში უნდა წარედგინათ მოხსენება, რომ ყველა უმსხვილეს კომპანიას, IT კომპანიებსაც და სხვებსაც დარღვეული აქვს ანტიმონოპოლური კანონმდებლობა და მათ ელით ასობით მილიარდი დოლარის ჯარიმები. თუ ამ ნაბიჯზე და მე დარწმუნებული ვარ, ამერიკის ხელისუფლება წავა ამ ნაბიჯზე, თქვენ ნახავთ, რომ ამ დერეგულაციამ, ამ საზიზღარმა ნეოლიბერალურმა პროპაგანდამ უზარმაზარი ქვეყანა დააყენა დარწმის წინაშე და წარმოიდგინეთ ახლა რას გაუკეთებდა იგი საქართველო. ასობით მილიარდი დოლარის ჯარიმებს ალბათ დაიმსახურებენ ისინი, რომლებაც ანტიმონოპოლური კანონმდებლობა დაარღვიეს. ანუ ეს ყველაზე დიდი ცოდვაა. ეს იყო სწორედ მეოცე საუკუნის დასაწყისში, პირველად წლეულში, როდესაც ანტიტრესტული კანონმდებლობა იქნა შემოღებული და ამერიკაში ამან უზარმაზარი წინსვლა გამოიწვია, როდესაც ყველა დაყენებული იქნა თავის ადგილზე. ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობით 13%-ზე მეტი არაბიც არ შეიძლება ბაზარი ქონდეს დაკავებული. 56-70%-ები აქვს დაკავებული დღევანდელ IT კომპანიებს და ასე შემდეგ. ამიტომ თუ ამოქმედა ეს, მხოლოდ იმიტომ იყო, რომ აი ამ IT კომპანიებმა ბოლო 10 წელიწადში ლობირებაზე დახარჯეს $500 მილიონი. ეს არის ფანტასტიკური ფული. რა არის ეს ლობირება? ჩვენებურად რო ვთქვათ, ქართულად, ანუ თამი. ეს არის აკანონებული ქთამი, როდესაც ოფიციალურ ხელისუფლებაში მყოფებს უხდი, რომ მათ შენი ინტერესები გაატარო. აი ეს არის რეალობა. საქართველოში, როდესაც მე ჯერ კიდევ წინა ხელისუფლებისთვის ანტიმონოპოლურ კანონმდებლობას როცა იღებდნენ თხოვნის მისვლიყავ პარლამენტში, ეს იყო ძალიან ცუდი სანახავი, იმიტომ რომ ევროკავშირის წარმომადგენლები, აქაური ცნობილი არასამთავრობები, ეს კუდი-კუდზე გადაბმულები, ეს ძალიან შინაურ დაქალური ურთიერთობები და გამიგეთ და ამ დროს მე მომაცმენიც ეს, რომ საქართველოში ბაზარი შეიძლება იყოს 40% ერთ ფირმას ეკავოს. გამიგეთ რა, ვისთვის კეთდებოდა ეს ყველაფერი გასაგებია. ფაქტობრივად ევროკავშირმა ფული გაფლანგა საკუთარი ხალხის გადასახადები, აქ თავის მარიონეტებს დაახარჯა ეს ფული, მიიღეთ კანონი, რომელიც არ მუშაობს
40% აქვს დღეს ბანკებს და მეტიც აქვს და დაკავებული და ჩვენ გვაქვს ის რაც გვაქვს შეერთებულმა შტატებმა იმისთვის რომ ყველაფერი აღადგინონ ძალაც მოიძია და შემართებაც აქვს იმისი ამიტომ ძალიან ღრმად არის მიზეზები ჩასული, ამიტომ ამას გასწორება უნდა. სახელმწიფო არის იმისთვის, რომ თავარი ფუნქცია რომ სამართალი და საერთო თამაშის წესები იყოს ყველასთვის. ანუ საერთო თამაშის ნიშნავს, რომ კანონის წინაშე ყველა ერთნაირად აგებდეს პასუხს. ცხადია, მე თუ უფრო ნიჭიერი ვარ, სხვა თუ ნაკლებ ნიჭიერი, ან პირიქით ჩემზე ნიჭიერია ვინმე, ჩვენ სხვადასხვა მდგომარეობას დავიკავებთ. ხო, სწორია, ჩვენ შეიძლება ცოტა მეტი შეეს, ჩვეულებრივი ამბავია, საუბედუროდ ადამიანები ერთნაირები არ არიან, არც ერთნაირი ძალისხმევა არ შეუძლიათ გაატარონ. ამიტომ ჩვენ ვიღებთ ამას, მაგრამ დესაც ძლიერნი ამა ქვეყნისა ფხალებში ხელისუფლებასთან ასოცირებული იწებენ ძარცვას ხალხისა, ეს არის უბედურება. 2008 წლის კრიზისის და ამ დერეგულაციის პოლიტიკის შედეგად ამერიკის შეერთებულ შტატებში ათობით მილიონ ადამიანს მოპარეს საპენსიო დანაზოგები. როგორ? ის რო გაკოტრდა ის ფირმები და ასე შემდეგ საპენსიო ფული. ეგ იყო დაიღუპა ყველაფერი. სინამდვილეში მოპარეს ეს ფული. როდესაც მე 2008 წელს ჩავედი ჩემებთან, მაშინ ერთ-ერთ ცნობილ გაზეთში უკვე დაწყებული იყო ფედერალური გამოძიების ბიურო, მაშინ იწყებდა 200 ორგანიზებული ჯგუფის გამოძიებას. თანაშაული რა იყო ესენი? თქვენ გვინეთ კრიმინალები არა, ბანკები, შემფასებლები, სარეიტინგო კომპანიები, ისე მსესხებლები ერთ მაფიოზურ ჯგუფად გაერთიანებული, რომლებიც აი ამ ფულს ესე იგი იღებდნენ, შემდეგ იყობდნენ და მიდიოდა დარჩა გლეჯა. აი ეს იცის დერეგულაცია. რა თქმა უნდა, რეგულაცია ეს არის კანონი და წესიერი კანონი აუცილებელია ყველა სახელმწიფოში. შენ დერეგულაცია იმას კი არის და რეგულაცია იმას კი არის ნიშნავს, რომ ფირმაში მიხვიდე მთავრობამ და უთხრა შენ ეს გამოუშვი და შენ ამდენი ხანი ესაკეთე, მერე ესაკეთე. არა, დერეგულაცია ნიშნავს სწორედ თამაშის წესებს მაკრო დონეზე მართვას, მაგრამ იდეოლოგია საზიზღრობაა და ამ იდეოლოგიამ ნეოლიბერალური ბოლშევიზმი გახადა იმად, რამაც ფაქტობრივად დაანგრია მსოფლიო. დიახ, გასაგებია. ესე იგი, რაც შეეხება საფრანგეთს, COVID-19-ის გავლენა საკმაოდ დიდია. პირველი კვარტალისთვის მისი ეკონომიკა 6%-ით შემცირდა, რაც 1955 წლის შემდეგ ყველაზე ცუდი შედეგია. კარანტინის ყოველ ორ კვირაში მთლიანი შიდა პროდუქტი 1.5%-ით იკლებდა. ასევე შეგვიძლია ვახსენოთ ეკონომიკური აქტივობების 32%-ით შემცირება, ნაწილობრივ დაუსაქმებლობის რეკორდული 5.8 მილიონიანი ნიშნულის მიღწევა, რაც პოტენციური 19.6 მილიარდი ევროა. როგორია თქვენი მოსაზრება საფრანგეთში არსებულ პრობლემებზე და საკითხებზე? ნებრივია, მე ჩემი ინტერესიდან გამომდინარე ვაკვირდები მთავარი ქვეყნების მდგომარეობას. საფრანგეთში ცუდი სიტუაციაა. უარესი პროგნოზია 2020 წლის ბოლოს მთლიანი შიდა პროდუქტის ვარდნა ალბათ -11% იქნება. ესეთია პროგნოზი. მილიონამდე სამუშაო ადგილი დაიკარგება. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ ის ხისტი სოციალური ბუნტი, რომელიც იყო ყვითელ ჟილეტებთან დაკავშირებული. ეს ხო იყო ფრანგი მოსახლეობა, რომელსაც გაუჭირდა და გამოვიდა. იმ ლიბერალურმა, იმ ნეოლიბერალურმა მარაზმა საფრანგეთის არანორმალურად დააზიანა. ადამიანები გამოდიან და პირდაპირ სვამენ, რომ 1200 ევრო გვაქვს, აქედან 500 ევრო უნდა გადავიხადოთ კომუნალურში და ბინაში და ასე შემდეგ. ეხლა გასაგებია, 4-სულიანი ოჯახი თუ არი და საფრანგეთის ფასები შენ უკვე იცი კარგად, 600 ევროთი როგორ უნდა იცხოვროს, როდესაც ძალიან ამიტომ გაუჭირდა ხალხს. ეს დღევანდელი სიტუაცია და წლის ბოლოს რაც შედეგი იქნება, საფრანგეთს კიდე უფრო მეტად გაუჭირვებს. უნებრივია ასეთ სიტუაციაში მოსალოდნელია სოციალური პუნქტები. ამიტომ საფრანგეთი მაინც მდიდარი ქვეყანაა. მაკრონი წარმოადგენს ძალიან სოლიდური ფინანსური ჯგუფების
ფაქტობრივად წარმომადგენელს. კი ბატონო. ეს ხალხი ჭკვიანი ხალხია, ესენი არ არიან ნეოლიბერალიზმით მოწამლული ხალხი, ისინი გძნობენ საფრთხეებს. აი სულ ახლა ხან ერთმა ცნობილმა ფრანგულმა გამოცემამ დაწერა იმ ცვლილებებზე, რომელიც მსოფლიოში ხდება, პოლიტიკური ცვლილებები, ცვლილებები ეკონომიკაში და ასე შემდეგ და აბსოლუტურად სწორად იყო მითითებული, რომ პოლიტიკური ლანდშაფტი იცვლება და მსოფლიო პოლიტიკაში ბრუნდებიან მტაცებლები. როცა თამაშის წესები მოიშალა, როცა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გავლებული წითელი ხაზები მოიშალა, ხელახალი დარეგულირება სიტუაციისა ჯერჯერობით არ არის მომხდარი და უახლოეს წელიწადში არ მოხდება, გაჩნდა ყველაზე რეალური სამი ძალა, რომელიც ალბათ უახლოესი 3-4 ათწლეული იქნება დომინირებული ძალა. ეს არის ორი ყველაზე დიდი ძალა, ეს არის შეერთებული შტატები და ჩინეთი. მათთან შედარებით ეკონომიკურად სუსტი, მაგრამ სამხედრო პოტენციალით არანაკლები, თუ ზოგიერთ რამეში უპირატესობის ქონია რა რუსეთი. სხვა დიდი ძალა, რომელსაც შეუძლია რაღაც ბალანსები შექმნას, არ არსებობს ოფლიოში. ამიტომ ფრანგები წერდნენ: თუ ჩვენ არ გადავეწყობით, თუ ჩვენ ეკონომიკური ომისთვის არ მოვემზადებით, ჩვენ ქვეყანას ნაკუწ-ნაკუწ დაგლეჯენ მტაცებლები. ეხლა მითხარით მე, საფრანგეთი დასავლური ცივილიზაციის აკვანი ფაქტიურად, ოსტორია, ფანტასტიკური ერი, რომელიც იდეოლოგია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, განსაკუთრებით 1968 წლის რევოლუციის შემდეგ ძალზე დააკნინა, იმიტომ რომ ფასეულობები აურია, გრძნობს საფრთხეს. ეხლა მე გეუბნებით, მე და თქვენ ქართველები ვართ, ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა გვაქვს შეძლებითაც საფრანგეთთან, მე მატერიალურ და ეკონომიკურ შეძლებას გულისხმობ, ისინი ფიქრობენ, რომ მათ ქვეყანას ემუქრებათ ნაკუწ-ნაკუწ დაგლეჯა. ჩვენ რა გვემუქრება? ამიტომ მე მაინც სხვა თაობის წარმომადგენელი ვარ, თქვენ ახალგაზრდები ხართ. თქვენი ამბიცია უნდა იყოს უსასრულოდ მაღალი, თუ რაიმეა ჩვენ თაობაში ყველაფერი უნდა წაიღოთ, რაც კი კაია, რაც კი არ არის კაი, ყველაფერი უნდა დამარხოთ, კიდე გეუბნებით, მაგრამ ამბიციური, აი დასავლეთში ყოფნა, განათლების დაუფლება, ეს არის ის, რომ შენ შეგეძლოს აზროვნებდე მსოფლიო დონეზე, და შენ ამ შენი აზროვნებით უკვე სიტუაციების ხმანაირად წარმართო შენ ქვეყანაში. მე დარწმუნებული ვარ, მე ჩემ შვილსაც უყურებ, სხვა თაობაა აბსოლუტურად, ეს სხვა გენერაციის ქართველები, არაფერი ჩვენი თაობიდან, რაც იყო ცუდი და ვთქვათ, რაც იყო სისტემიდან განპირობებული, არაფერი მსგავსი არ აქვს, მაგრამ ამას სჭირდება შემდეგ, როცა თქვენი ასაკი მოვა, როცა თქვენ აქტიურ პოლიტიკაში უნდა შემოქმედეთ, იყოთ ძალიან აგრესიულები თავისთავად საქმის მიმართ, სიტუაციის მიმართ, და იყოთ კონსოლიდირებული, რომ ეს ქვეყანა, ეხლა კიდე გეუბნებით, ეს არის ძალიან დამაფიქრებელი, ფრანგები შიშობენ, ქართველი შიშობს, კითხვის ნიშანი დავსვათ, მე ჯერ არ მაქვს პასუხი, იმიტომ ამ გულარხეინობას რომ უყურებ, მაინდამაინც ესე იგი არ მაქვს. ამიტომ თუ ვაქტიურობ საზოგადოებრივ სფეროში, პოლიტიკაში და ასე შემდეგ, ერთადერთი მიზნით, რომ როგორმე ადამიანებამდე მივიტანო ის საფრთხეები, რომელიც რეალურად არსებობს. დიახ, გასაგებია. ესე იგი, სავარაუდოა, რომ ჩინეთის ეკონომიკური ზრდა პროგნოზზე უარესი იქნება, რომელიც 5.5% შეადგენდა. თუმცა აღდგენითი სამუშაოები საკმაოდ ეფექტურად მიმდინარეობს და დიდი სავარაუდოა, რომ ჩინეთი გაცილებით კარგად გაუმკლავდება ამ სახის პრობლემას, ვიდრე მისი მეზობლები ქვეყნები, და 2020 წლისთვის მიაღწევენ დაახლოებით 2-3%-იან ზრდას. რა ინსტრუმენტების გამოყენებით შეძლო ჩინეთმა კრიზისთან ასე ეფექტიანად გამკლავება? ერთადერთი ქვეყანა, რომელიც წელს დადებითი ზრდით დაასრულებს მთლიანი შიდა პროდუქტი, ცოტათი მაგრამ გაიზრდება, მხოლოდ ჩინეთია, სხვა ამას ვერ შეძლებს. ეხლა
ახალმა აფეთქებამ პეკინში ამ ვირუსის ოდნავში აფერხა სიტუაცია, მაგრამ აჩქარად ჩანს, რომ ყველა რესურსი არსებობს იმისთვის, რომ ჩინეთის ეკონომიკა იყოს გაზი. ჩვენ და მე უბრალოდ მხოლოდ რეკომენდაციის და რჩევის სახით გეტყოდი, რომ როდესაც რაღაც დაგაინტერესებს, თქვა ჩინეთია, ხო? უნდა შახვიდეს სულ ბოლომდე. რა ხდება? ზედაპირული საგაზეთო ინფორმაცია შეიძლება იყოს რაღაც ნათურა, რომელმაც აგინთო თემა, მაგრამ პროფესიულად რომ ჩახედო შიგნით, აი რა ხდება ჩინურ საზოგადოებაში? რა მოხდა? რა თქმა უნდა, თქვენმა თაობამ არ იცის, მაგრამ ჩემმა თაობამ ხომ იცის, ბრინჯი რო არ ყოფნიდათ საჭმელად ჩინელებს და ეს მაოიზმის დროს, ესე იგი საშინელი სიგარები იყო და ასე შემდეგ და უახლოესი, თქვათ, რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში, მოდით ასე ვთქვათ, სადღაც 30 წლის განმავლობაში, 35 წლის განმავლობაში, ქვეყანა გარდაისახა და მისი ცვლილების სიჩქარე, არამთლიან შედარებით პროდუქტს გეუბნებით, არამედ ყველა ცვლილების სიჩქარე არის ფანტასტიკურად მაღალი. რა ხდება? ჩვენ არ მივაქციეთ ყურადღება, რომ ჩინური ხელისუფლება იქცევა სხვანაირად. მან ადგა და მთელი მილიარდნახევრიანი მოსახლეობა დააჯინა ერთიან ქსელებზე და კომუნიკაცია გახადა აბსოლუტურად სხვადასხვა პლატფორმებია და ყველაზე მთავარი, ხელისუფლებიდან კი არ მოდის ქვევით ინიციატივა. ხელისუფლება ყველანაირ დადებით და ინიციატივას ქვევიდან წამოსულს ეხმარება ყველა დონის ხელისუფლებები და ფაქტობრივად მის რეალიზაციას ახდენენ. ეს არის სქემა, რომლის მსგავსი დღეს მსოფლიოში არსად არ კეთდებოდა. ეს კეთდებოდა თავის დროზე შეერთებულ შტატებში მამა დამფუძნებლების იდეებით და მთელი მე-19 საუკუნე ეხმარებოდნენ ბიზნესებს, მაგრამ როცა კერძო სექტორი გაღორდა, მოდი პირდაპირ თქვათ, და დაიწყო ექსპლუატაცია, მაშინ ანტიტრესტული კანონმდებლობით დააჯინეს თავის ადგილზე. 80-იანი წლების ბოლოს უღალატეს მამა დამფუძნებლების შედეგს, ყოველგვარი ქვევიდან ინიციატივა და ეს საშუალო კლასი მოწმეს და დააჯინეს ბობოლები და დღეს ისჯებიან ამისთვის. ჩინელები, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პოლიტიკური სისტემა აქვს, ნახეთ, დენ სიაოპინი გენიოსი იყო, იმიტომ რომ ერთი ქვეყანა ორი სისტემა, მან პოლიტიკურ სფეროში დატოვა ცენტრალიზმი და ერთმართველობა, ტიანენმენი თქვენ არ გახსოვთ და მე მახსოვთ, 1000 სტუდენტი, როდესაც გარედან იყო პროვოცირებული ეს გამოცვლები, ფაქტობრივად ერთი საათის განმავლობაში გაანადგურა და იმყვითელ თუ მწვანე თუ რანაირ ფერად რევოლუციას გადაარჩინეს ჩინელები და თვითონ აიღეს ყველაფერი და სასწაული შედეგია, ხო, მეცნიერების აქცენტირება, განათლების, ნახეთ, შეერთებულ შტატებში ტექნიკური განათლება დატოვებული იყო და საბუნებისმეტყველო 4%. დანარჩენი იყო ის ნეოლიბერალური სიმახინჯე ფინანსების, ესე იგი ბიზნესის, თითქოს ესე იგი ეკონომიკაში წარმოება გაიტანეს ჩინეთში, ამერიკელი ხალხი მოაცილეს ამ მაღალ წარმოებლურ, მაღალ შემოსავლიან პროფესიებს, წაიღეს ჩინეთში, ესენი დატოვეს აქ და იზოლებული გახდნენ. ეს კვალიფიციური, მაღალ კვალიფიციური ხალხი გადაკვალიფიცირებული იყო. ჩინელებმა კი ჯერ საბჭოთა დროს დაიწყეს საუკეთესო მოსკოვურ ინსტიტუტებში კადრების აღზრდა და ეხლა შეერთებულ შტატებში, მიუხედავად იმისა, თავისი განათლება მაღალ დონეზე აქვს, 300,000 ერთდროულად სტუდენტი სწავლობს, წარმოგიდგენიათ. და აი ეს ინიციატივა, რომ ყველაფერი, რაც ქვევით ადამიანებს აინტერესებს, რომ ხარდაჭერილი იყოს, ამან მოიტანა თავისი შედეგი. ჩინელებს ჯერათ საკუთარი ხელისუფლების, გამიგეთ? ჩინელებს რაც დასავლეთი, მე არაერთი სტატია მაქვს წაკითხული, გაოგნებულია, რომ ჩინელებს უყვართ თავისი ქვეყანა. ნეოლიბერალიზმმა ამ ყალბმა წარმოდგენებმა
სულ სხვა გადახრებზე გადაიტანა ადამიანის და პატრიოტიზმი და სიყვარული საკუთარი ქვეყნისა ანომალია და წარსულად აქცია. დასაგებია, რომ დასავლეთი არ შეიძლება ამის გამო არ დაშლილიყო და ევროპაც იშდება ამის გამო, იმ სიტუაციის გამო და შეერთებული შტატები მეღმათავარ დარწმუნებული მოერევა ამ პრობლემებს. ამიტომ ჩინეთში ხდება ღრმა ფუნდამენტალური გადაცვლა. მენტალური ცვლილებები მოხდა. განათლება, მეცნიერება არის ნომერი პირველი. საუკეთესო კადრები დაინტერესებული არიან, შედეგებია. აღარ არის ჩინეთი უკვე იაფი მუშახელი, ძალიან მაღალი ხელფასებია. ჩინური საშუალო კლასი ყოველ ორ კვირაში გარდერობს იცვლის. რატომ? მისი შეძლება მის საშუალებას იძლევა. ეხლანდელ სიტუაციაში დაუშვათ და ევროპაში შეიზღუდა ჩინური საქონელი, ხო? მაგრამ ნახეთ, ამერიკაში, მაგრამ აღარ არიან ჩინელები დამოკიდებული ამერიკულ და ევროპულ მოთხოვნებზე. მათ საკუთარი ქსელი აქვს ევროპაშიც და ამერიკაშიც. ამიტომ ისინი საკუთარი ქსელის მეშვეობით შეაღწიეს მათ ჩინეთში, ჩინეთში რა იყო ევროპაში და შეერთებულ შტატებში. ამიტომ თუ აქ ძალიან დაეცემა შიდა მოთხოვნა სიტუაციის გაუარესების გამო, ჩინელებს აქვთ ის, რაც არ აქვს შეერთებულ შტატებს. მათ აქვთ 1,000,000 მომხმარებელი, რომლის ერთობლივი მოთხოვნის, ესე იგი და გადახდის უანარიანობას გაზრდიან და ერთობლივ მოთხოვნას გაზრდიან და ის, რაც იმპორტზე, ექსპორტზე არ მიდის, საკუთარი მაღალი აწეული მოხმარება შეავსებს ამას. ამიტომ ისეთი რესურსები, რომელიც ჩინეთს აქვს, არ აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებზე, რა თქმა უნდა, არ აქვს რუსეთს, იმიტომ რომ მას იმ დაძაბულ ურთიერთობებში, მართალია სანქციებმა თავისი შედეგი საბოლოოდ ვერ მიაღწია, ამას ყველა აღიარებს, მაგრამ რუსეთი გვარიანად დააზარალეს. თუმცა მართველობის არაეფექტურობის გამო მათ კიდევ უფრო დიდი პოტენციალი აქვს. ამიტომ ჩინეთში ხდება ფუნდამენტალური ცვლილებები, რომელსაც ჩვენ არ ვაქცევთ ყურადღებას, და იქ სულ სხვანაირი სახელმწიფო იგება. იქ სხვა ერთობა არის, იქ სხვა ამბიციებია, სხვა მიზნებია გლობალური. მე ხო პარალელს გავატარებ. სრულიად შემთხვევით, ჩემთვის უცნობი, 10 წლის უკან აღმოვაჩინე ერთ-ერთი დასავლელი მეცნიერის წიგნია, რომელიც ჩინეთის ევოლუციას ეხება და იქ საინტერესო ფაქტია, მე-14 საუკუნეში ჩინეთი მზად იყო სამრეწველო რევოლუციისთვის. ფაქტიურად იყო, აი, ბეწოდა აკადა 300 წლით ადრე, ვიდრე ეს ინგლისში მოხდა, ის ცნობილი სამრეწველო რევოლუცია, რომელმაც სახე უცვალა ინგლისაც, ევროპასაც, დასავლეთს და დასავლეთი გახადა დომინირებული ცივილიზაცია. რა მოხდა ჩინეთში? ჩინეთში გაიმარჯვა იმ პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომელიც იზოლაციონიზმზე იყო ორიენტირებული და მათ ჩაკეტეს ქვეყანა. გასაგებია, რომ განვითარება, ეხლა უფრო ფუნდამენტალური მეცნიერებიდან და იგივე გადმოტანილი ეკონომიკაში გამოვიყენებ ამას, მე მაგ ამის საშუალება, საბედნიეროდ მე ფუნდამენტალურ მეცნიერებაში მუშაობდი, ეხლა ეკონომიკაში ვარ. განვითარება მხოლოდ ღია სისტემებს შეუძლია. ჩაკეტილ სისტემებს არ შეუძლიათ განვითარება და ჩინეთი 5 საუკუნეზე მეტი აჩერდა თავის განვითარებაში. შემდეგ გაიღო და თქვენ ხედავთ შედეგს. ამიტომ კულტურა, რომელიც 5000 წლოვან ისტორიას ითვლის, ფანტასტიკურ უღრმეს ფესვებზეა დაფუძნებული, შედარებით ახალგაზრდა კულტურები, რომლებიც ასე ღრმად არ არიან ცხოვრებაში, რომ იყვნენ გარკვეული, მას კონკურენციას ვერ გაუწევენ. ჩვენ გვინდა ყველანი დავინახოთ ჩვენი თვალთახედვიდან. მიხვით, ჩვენ არ გაგვაჩნია ემპათიის უნარი, არადა ფინანსისტებს და ეკონომისტებს ეს სჭირდება. შენ თუ არ შეაბრუნე თავი და კონტრაგენტის დონეზე არ წარმოიდგინე, რა უნდა მას, რაც ფიქრობს, ეს არის ფუნდამენტალური პროფესიული ხერხი. შენ მინ გიყვარს, ვინ არ გიყვარს, ვიღაცა მოგწონ,
იმიტომ რომ ეს მის ვიღაცას ლამაზი ქალი მოწონს, ვიღაცას შეიძლება ცოტა უფრო სხვანაირი ქალი მოწონს, არა აქ ამას მნიშვნელობა. პოლიტიკაში, ეკონომიკაში და ფინანსებში შენს სიმპათიებს და შენს სიყვარულობანას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. შენ პროფესიულად უნდა უყურო ამას. უნდა შეაბრუნო და თუ შეაბრუნებ, მიხვდები რომ ეს სხვა კულტურაა, ეს ხალხი სხვანაირად ფიქრობს. შენზე ნაკლებად კი არ ფიქრობს. სხვანაირად ფიქრობს. ნებისმიერი სხვა კულტურა ფიქრობს სხვანაირად. ეს ჯერ კიდევ ოსვალდ სპენგლერმა შენიშნა და მან თქვა, სხვა კულტურის ადამიანი სხვანაირად ფიქრობს. შენ თუ განათლებული კაცი ხარ და პროფესიონალი ხარ, შენთვის მისაღები უნდა იყოს ყველა კულტურა. ყველა კონსტრუქცია აზროვნებისა, ან და არც ერთი. თუ შენ ერთს ირჩევ, როგორც ჩვენ გჩვევია, როგორც დასავლეთში ახლა ჩვევიათ, რომ აი ჩვენ ავარ და არა, შენ უკვე აღარიბებ საკუთარ თავს და შენ უკვე კარგავ იმას, რასაც პროფესიონალიზმი ქვია აზროვნებაში, შეფასებებში და ასე შემდეგ. ამიტომ ჩინეთი არის ღრმად ჩასახედი, ეს არის უზარმაზარი პერსპექტივის ქვეყანა, მან ზუსტად იცის, წარმოიდგინოს, იგი არ არის აგრესიული, მაგრამ შეფარვით მოქმედებს ძალზე მიზანმიმართულად, მან იცის ზომიერება, რაც არ იცის დასავლეთმა. და ჩვენ ვიღებთ და მივიღეთ ძალა, რომელსაც 30 წლის წინ ვერავინ წარმოიდგენდა. ბრინჯის პორციის გამყოფი ქვეყანა დღეს დომინირებული სახელმწიფო ხდება. რა ხდება? უძლიერესი ეკონომიკა. ყველა დაინტერესებული ქვეყანაში, ყველა დაინტერესებული პროფესიონალი ღრმად უნდა ჩავიდეს იმაში, თუ რა მოხდა ჩინეთში. ფანტასტიკურმა დამოკიდებულებამ განათლებისადმი და მეცნიერებისადმი საკუთარი ხალხის ინტელექტუალური დონის და მოიტანა ეს. ჩვენ ჯერ აქამდე შორსა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ჩინეთში მუშახელის გაძვირებამ შეიძლება საქართველოს კარგი შანსები მისცეს იგივე ბიზნესის მოზიდვის თვალსაზრისით იაფი მუშახელის მხრივ? მე ჯერ კიდევ ჩემს მონოგრაფიაში საქართველოს თანამედროვე ეკონომიკური პოლიტიკა და პრობლემები, იქ დავსვი ეს თემა, როცა სრულიად ახალი მონაცემები გავაკეთე, ახალი ტენდენციები, რომ ეს არის მცდარი აზრი, რომ არ შეიძლება ვინმეს შეთავაზოს, რომ შენ ყავს იაბი მუჩახელი და იმედი გქონდეს, რომ აქ მოიწვევენ, მოვა ვინმე ამის გამო. იაბი მუჩახელი არის არაკვალიფიციური მუჩახელი. კვალიფიციური მუჩახელი არ შეიძლება იყოს იაბი. შრომა კვალიფიციურებული და მაღალკვალიფიციური ინტელექტუალური შრომა არ შეიძლება იყოს იაბი. ამიტომ როდესაც ამას ამბობენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები, მე ეს 10 წელია მესმის უკვე, 30 წელია მესმის. ეს არის მცდარი, იმიტომ რომ შენ კარგად არ გესმის, რა უნდა თანამედროვე ბიზნესი. თანამედროვე ბიზნესი აღარ უნდა კარგი მუშაკი, მას უნდა განსაკუთრებულად კარგი მუშაკი. მას უნდა ინოვატორი. მას უნდა სიახლეების დამნახავი, მას უნდა უმაღლესი კატეგორიის, იმიტომ რომ დანარჩენს რუტინულ საქმიანობას უკვე ტექნიკის განვითარება, რობოტოტექნიკის განვითარება ანაცვლებს მას. ამიტომ ის, რაც იაფასიანია, ის, რაც პროფესიას და კვალიფიკაციას არ მოითხოვ, ოფისებში დამლაგებლები მალე საჭირო არ იქნება, იმიტომ რომ უკვე არის პატარა რობოტი, რომელიც დაპროგრამებულია სახლზე და ის დადის, დაგორავს მშვენივრად და შემოივლის ყველა კუთხე კუნძულს და დაასუფთავებს. რამდენჯერაც გინდა დღეში, იმდენჯერ გააკეთებს ამას. ასია უამრავ რამეში. ამიტომ ჩვენ მცირერიცხოვან ქვეყანას ჯერ ერთი იაფი მუშახელის მოტივით მიმზიდველობა არ გვექნება, იმიტომ ცოტანი ვართ. ბანგლადეში ეს არის 100 მილიონამდე აგონი ხალხი, ხო? გასაგებია, ახლა ჩინეთში როც არის, ბანგლადეში გადავიდნენ, მაგრამ ბანგლადეში პოლიტიკური ხელისუფლება შეიცვლება უკეთესობისკენ. იქაც იგივე მოხდება. სოფლიო ცენტრი გადადის სამკუთხედზე.
ეს ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ. დასავლეთი ვერ იქნება ცენტრი. გამორიცხულია. ეს არის ჩინეთი, ეს არის ინდოეთი და სამხრეთ აღმოსავლეთ აზია. აი ეს სამკუთხედი. უახლოესი 30-40 წელი იქნება სამყაროს ცენტრი, აქ არის ყველაფერი, აქ მოხდება ყველაფერი და ამის გათვალისწინება აუცილებელია. აქ არის არანორმალური რაოდენობის მუშახელი, რომელსაც ვერავინ კონკურენციას ვერ გაუწევს. აქ არის კონცენტრირებული რეალური სექტორი ეკონომიკისა, რომელსაც ვერავინ ვერ გაუძლებს კონკურენციის თვალსაზრისით. დააკვირდით ერთ მომენტს. მე ამაზე გასაგებია, რომ დიდი ხანია ვაკვირდები შეერთებულ შტატებს, ამიტომ ჩემთვის გასაგებია თითეული განცხადებაც კი. ტრამპის უკანასკნელი რამდენიმე წლიანი მცდელობა იყო ის, რომ როგორმე დააბრუნოს ამერიკიდან წასული მეწარმეები და მთელი ეს Apple იქნება, ესენი ყველანი გარეთ არიან. ყველანაირ შეღავათებს თავაზობენ. არ მოდია. არავინ არ ბრუნდება. იმიტომ რომ მათ იციან ტენდენციას, აი თმიდით ისევ ჩინეთში ყოფნა ურჩევნიათ. რაცია საქმე, რატომ უნდა დააბრუნოს, ნახეთ? ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტი MSP რასაც ქვია. ანუ ის რაც ამერიკის შიგნით იწარმოება, მათ შორის თუნდაც ჩვენ რო აწარმოებდეს ამერიკელებთან ერთად. აბას ქვია ხომ მთლიანი შიდა პროდუქტი? თითქმის 21-22 ტრილიონამდეა. მაგრამ მთლიანი ეროვნული პროდუქტი თითქმის ორჯერ მეტი, ანუ ამერიკელები მთელ მსოფლიოში რასაც აკეთებენ. ეხლა წარმოიდგინეთ 18-19 ტრილიონის პროდუქცია და წარმოება რომ ისევ მოგრუნდეს ამერიკაში, დაუმატეს ამას და ამერიკა აღიდგენს იმ მდგომარეობას, რაც მათ ჰქონდა. 40% მთელი მსოფლიო ეკონომიკისა შეერთებული შტატები იყო. ხენ წარმოგიდგენიათ, რას ნიშნავს მთელი მსოფლიოს ეხლა 24% რას ნიშნავს? წარმოუდგენელი მასშტაბი. ეს ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი. ესე იგი, ყველა ამ ცდელობას აქვს თავისი ღრმა პლასტები და ჩვენ პროფესიულად ვალდებულებად გავერკვეთ ყველაფერს ამაში. ამიტომ ნახეთ, არ ბრუნდებიან ამერიკელები. თუ 2000 წელს, როცა ამერიკელებს მასიურად გაქონდათ წარმოება, რომ გადარჩენილიყვნენ ეკონომიკურ კრიზისში, ჩვენ ეს არ ვიცით, რა მოხდა, რატომ გაიტანეს. იმიტომ რომ აქ პრობლემები იყო. მოარიდეს ამას და მთავრობამაც შეუწყო ხელი გაიტანეს, მაგრამ უკან მობრუნება უკვე ძალიან რთული აღმოჩნდა და ამის მოსურნე ძალიან ცოტა ვინმე აღმოჩნდა. ეხა გასაგებია. შემდეგი კითხვა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გუშინლებ მთავრობის ხდომაზე შეაფასა ქვეყნის ეკონომიკურ და ფინანსური მდგომარეობა და აღნიშნა, რომ შეინიშნება პოზიტიური ნიშნები როგორც ეკონომიკური, ისე ფინანსური თვალსაზრისით. ის ნეგატიური მოლოდინი, რომელიც არსებობდა ექსპორტის შემცირებასთან დაკავშირებით, არ მართლდება. შედეგი გაცილებით უკეთესია. მისცეს ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ იმის შედეგია, რომ ქვეყანამ თავის მოქალაქეებთან ერთად შეძლო და შემდგომში შეძლებს ვირუსის ეფექტურ მართვას. ბატონო, ქვერასი წყოდით ამასთან დაკავშირებით. ეხლა მოდით ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრი რომ იჯდეს და ტიროდეს და დავიღუპეთ და ცუდათა საქმეო, ალბათ კაი არ იქნება, ხო სწორია? ეს პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს და მთავრობა უნდა იყოს იმედიანად, თუმცა კარგად უნდა გძნობდეს საფრთხეებს. რა გშველის ჩვენ, მოდით ასე. ჩვენ ვართ დეინდუსტრიალიზებული ეკონომიკა. ეს არის მწირზე მწირი ეკონომიკა. მთელი ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტი არის 17 მილიარდი ამერიკული დოლარი. მიზერი ერთი საშუალო ამერიკული ფირმის წლიური შემოსავალი. ჰარვარდის უნივერსიტეტის ბიუჯეტი, თავისი ბიუჯეტი 5 მილიარდია, 5 მილიარდამდეა პლუს ენდაუმენტები, ანუ ის რაც სამეცნიერო და ასე შემდეგ მოიპოვება, არის 37-დან 40 მილიარდ დოლარამდე. ერთი ჰარვარდის საქართველო. ამიტომ წარმოიდგინეთ რამ ხელას ხაობებია მასშტაბებში, ხო? შენ გაკ მწირზე მწირი წარმოება, ღვინო, სასოფლო სამეურნეო პროდუქცია და ასე შემდეგ, რომელიც თუ მოიყვანე, სადღაც გაიტან.
პირველი გამტარი ქვეყანა ახლა სადაც ჩვენი პროდუქციას კარგად იღებენ, რუსეთია ისევ, რუსეთი ისევ გახდა პირველი ექსპორტიორი და პირველი იმპორტიორი, ჩვენი პარტნიორი ამ ხრივ, ჩვენ ამასაც არ ვაქცევთ ყურადღებას. მაგრამ თქმა იმისა, რომ რაღაც ფინანსური კატასტროფა დიახ არ არის სწორი და ამაში მე აბსოლუტურად ხარს ვჭერ ბატონ პრემიერს, იმიტომ რომ 8 მილიარდი დეპოზიტებზე ფული დევს. რა ფულის პრობლემაა, ვერ გავიგე. ფულის პრობლემა კი არ არის, საქმის პრობლემაა. საქმის გაკეთების პრობლემაა, საქმის დაწყების პრობლემაა. ამიტომ განსაკუთრებული იმედიანობა ალბათ არ არის კარგი რეალურად, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა სტრუქტურა ძალიან საშიშია, ძალიან დეფორმირებულია. ჩვენ დაუშვით 10 წლეულების განმავლობაში კატასტროფული შეცდომა, როცა ეკონომიკის ფუძე ავაგეთ ტურიზმზე. ტურიზმი არის ეკონომიკის ერთი სექტორი. რა თქმა უნდა, ასეთი ფანტასტიკური ქვეყანა გქონდეს და ტურიზმი არ გამოიყენო იმისთვის, თუმცა ჩვენ არასწორად ვიყენებთ ტურიზმს. ჩვენ სასოფლო ტურიზმი გვინდა, ოჯახური ტურიზმი გვინდა, ასეთი გარემოები არ არის მსოფლიოში დარჩენილი, საოცრებებია, ხო? ამის ნაცვლად ჩვენ მასიურ ტურიზმზე გადავედით, იაფასიან ტურიზმზე გადავედით, რომელიც ჭირია. მერე მეორე ყველაზე ფუნდამენტალური შეცდომა, რომელიც თქვენ როგორც სპეციალისტებმა მომავალმა კარგად უნდა გაითვალისწინოთ. ეკონომიკის მთელი არსი არის დამატებული ღირებულების შექმნა. რატომ არის ამერიკული ინოვაციური ეკონომიკა ასეთი მძლავრი? იმიტომ რომ ის iPhone-ები და ის რაღაცები, რომელიც კეთდება, რა უნდა ღირდეს ახლა ამის გაკეთება? კიდე მაგრამ ამის დამატებული ღირებულება ფანტასტიკურად მაღალია. რომ მოიკლა თავი ტურიზმში დამატებულ ღირებულება, შენ ვერაფრით ვერ შექმნი ოდნავ მაინც მიახლოებულ ინოვაციურ პროდუქტებთან. ამიტომ დანახარჯების ამოღება და კიდე რაღაც თუ იქნა, მოდი ვთქვათ, რამდენიმე ათეული პროცენტი თუ მიაღწიე, რომ ეს არის ფანტასტიკურად დიდი შედეგი. სასტუმრო ბიზნესში როგორი მომსახურებაც არ უნდა გაქცეო, შენ დამატებით ღირებულებას ვერ შექმნი იმაზე მეც, ვიდრე ტურიზმში ქნი. ესე იგი, მთლიანობაში ეს გზა სპობს ყველაზე მნიშვნელოვან რამეს: მაღალი დამატებული ღირებულების შექმნის პერსპექტივა. ჩვენ კი გვინდა ეს ნიშა გქონდეს და აი ამან რაც შეუძლია ეფექტურად იმუშაოს და რაც შეიძლება ბევრი მოგწეს, მაგრამ ჩვენ გჭირდება სხვა. მე მაქვს სრული უფლება, რა კი ისეთ სფეროში მუშაობდი და ურთულესი მათემატიზირებული ლექციები მაქვს წაკითხული საინჟინრო ინსტიტუტში, ძალიან რთული. მე ვიცი ქართველი ახალგაზრდების გონება გახსნილობა. მე ვიცი როგორი სიიოლით მათ შეუძლიათ უსაშველოდ რთული საგნების ათვისება. მაგრამ საქართველოს აქვს ერთი პრობლემა: ამ თავისი ახალგაზრდის გონება გახსნილობა არ ჭირდება. ჩვენ მივედით შიხში. ჩვენ გვაქვს, მე არ მინდა ვისაუბრო ჩვენ ქართველები ნიჭი არა, მე ვიცი ეს 3500 სტუდენტი, მოდი 500 სტუდენტს გამოვაკლებ, რომელიც მე რობაგიძის უნივერსიტეტში შევიძინე ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. 3000 სტუდენტი ჩემი ეს არის ძალიან თითქმის 20 წლიანი საქმიანობის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში, სადაც მე მუშაობდი ქუთაისში და იქ ფანტასტიკურად ორ დიდ მეცნიერთან, ნამდვილად დიდ მეცნიერთან გამიღიმა ბედმა და ვიმუშავე, ეს იყო რექტორი ვარიშვილი, ჩემი სამეცნიერო ხელმძღვანელი და ავთო თვალწვრილიძე, ფიზიკა-მათემატიკურ მეცნიერებათა დოქტორი, საუბედუროს ადრე გარდაიცვალა. მათ ორივეს კლასიკური განათლება ჰქონდათ მიღებული, საუკეთესო მოსკოვური ტექნიკური სასწავლებელი პლუს მოსკოვის ლომონოსოვის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტი. ის რაც დღეს სტანდარტია ყველასთვის,
ამერიკაში, ევროპაში, იმიტომ რომ ეკონომისტი და ფინანსისტი თუ გინდა ჩემ ბაკალავრიატის დონეზე მათემატიკა უნდა გაიარო. იმიტომ არ შეიძლება კაცი ამბობდეს იმას რომ მე კი ვარ პიანისტი, მაგრამ აი ამ პიანინოზე დაკვრა არ ვიცი. ჩვენთვის ფინანსისტებისთვის და ეკონომისტებისთვის მათემატიკა არის ინსტრუმენტი, რომელზეც ჩვენ ყველანაირი დაკვრა უნდა შეგვეძლოს. თუ ჩვენ ვზღუდავთ, ჩვენ ვემგვანებით პიანისტს, რომელიც ძალიან ამაყად ამბობს, რომ ის არის პიანისტი, მაგრამ ამ პიანინოზე არ იცის როგორ დაუკრას. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი, ეს არის გადასაწყობი და ჩვენ სწორედ ეს ჭირდება საქართველოს საგანმანათლებლო სისტემა, რომელიც არის ეკონომიკის ფუძე. ის რაც გაკეთდა ჩინეთში, რაც გაკეთდა ინდოეთში, რაც გაკეთდა ფანტასტიკური რეფორმა სამხრეთ კორეაში, ახლა განათლების 45%-ამდე არის საბუნებისმეტყველო საინჟინრო სპეციალობები. ამერიკელებმა ახლა შემოიწეს თავში ხელი და იწებენ ამ დეფორმაციების გასწორებას ევროპაშიც. საშინელი სიტუაცია ფაქტობრივად საბუნებისმეტყველო და საინჟინრო განათლების მექა ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია და ასე შემდეგ ამ ხალხმა ნეოლიბერალურმა საგანმანათლებლო სისტემა მოათახსირა და მოანგრია. ისინი გძნობენ ამ საფრთხეს, ჩვენც უნდა ვიგძნოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა პერსპექტივაში ქართული ეკონომიკა ძლიერი უნდა იყოს, მისი ფუძე დღეს განათლებასა და მეცნიერებაში დევს. ამიტომ თუ ჩვენ არ გვესმის ის, რომ ეკონომიკური განვითარებისთვის ჩვენ განათლების და მეცნიერების განვითარება გვჭირდება, ჩვენ ცუდი პოლიტიკოსები ვართ, ცუდი მეცნიერები ვართ და ცუდი საზოგადო მოღვაწეები ვართ. ამიტომ აი იმიტომ არის კარგია მიხარია რომ ჩვენ საფრანგეთში ხარ, ჩვენ რაღაცებზე ვისაუბრეთ და ძალიან ინტენსიურად. მე ვფიქრობ რომ ამ საუბრით მე კიდე უფრო შემართებით, აგრესიულად უნდა იყო განწყობილი. მე გითხარი, ჩემგანაც წაიღე მაქსიმუმი ყველგან, სადაც კი მიღარ, უნდა აიღო მაქსიმუმი ყველგან, როგორც ამას აკეთებენ ჩინელები. დიახ. ისინი აი რომ იყვიან, ყველაფერს ითვისებენ, არაფერში დროს არ კარგავენ, ყველაფერს იღებენ იმისთვის, რომ ძლიერები იყვნენ. არიან კიდევაც ძლიერები და კიდევ უფრო ძლიერები იქნებიან. ჩვენ გვაქვს არანაკლები პოტენციალი. მერწმუნეთ, ამას ახლა თქვენ რო გესაუბრებით და თქვენი თაობის სიამოვნებისთვის კი არ ვამბობ, მე ვიცი 3000 კაცი სული მაქვს ჩადებული თითოეულ მათგანში, არც ძალა დამიშურები, არც ჩემი ცოდნა, გადაყოლილი ვიყავი, ვასწავლიდი. მე ვხედავ და ვიცი ზუსტად როგორ აზროვნებიან ქართველი ახალგაზრდები. საოცარი გონება, ამ გონება გაცნილობის, ამ განვითარება არის სახელმწიფო დანაშაული. ყველაც ვინც ანადგურებს ქართულ განათლებას, მე სახელმწიფო დანაშაულებად ვთვლი. ამიტომ ჩვენ საუბარსაც ესა, ჩვენ გვაქვს ფანტასტიკური პერსპექტივა. არაფერს არ აქვს იმაზე დიდი ფასი საქართველოში, ვიდრე ეს ახალგაზრდებია. ამ ახალგაზრდებს თუ ჩვენ ძალიან კარგ განათლებას მივცემთ და სტიმულებს გაუჩენთ, რომ მეცნიერებისკენ წავიდეთ, ჩვენ ფანტასტიკურ შედეგებს მივიღებთ. ერთი მომენტი, რომელიც ძალიან არსებითია, როდის მიაღწია დასავლეთმა განსაკუთრებულ წარმატებას, როდესაც მიხვდნენ, რომ ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანები უნდა ისეთი პირობები შეუქმნა, რომ წავიდნენ მეცნიერებაში და საინჟინრო საქმეში, ეკონომიკაში და განვითარდნენ და მეცნიერებაში მიაღწიონ წარმატება. სად მიდიოდა ახალგაზრდა ტრადიციულ ევროპაში? პოლიტიკაში, სამღვდელოებაში, ნიჭიერზე გეუბნები, სამხედროში და საგადასახადო ინსპექციაში. რატომ? სადაც ქონების გადანაწილება შეიძლებოდა საკუთარი ინტერესით და კრიმინალში დამავიწყდა. ყველა ერთნაირია. ყველგან წავიდა ნიჭიერი, იმიტომ რომ იქ შექმნილი იყო. არა შექმნაზე წავიდა, არამედ შექმნილის გადანაწილებაზე. ეს არის ის, რაც რენტა ორიენტირებული ქმედება ქვია, ხომ საქართველოში? ეს არის ფაქტიურად ყოველფეხის ნაბიჯზე. აი
რენტა ორიენტირებული ქმედების ნაცვლად ჩვენ ახალგაზრდები არა გარბოდნენ სხვაგან, მე ნიჭიერებზე ვგეუბნები, განსაკუთრებით ნიჭიერებზე, არამედ წავიდნენ შემოქმედებით საქმიანობაზე, არის სახელმწიფოს ნომერ პირველი ამოცანა. მე იმედი მაქვს, რომ თქვენნაირი ახალგაზრდები ძალიან ამბიციურები იქნებით, რატო იცი, ამბიცია თუ არა გაქვს, კაი სიტყვა ამბიცია, რაღაცის გაკეთება თუ არა გაქვს, რაღაცის შეცვლის სურვილი თუ არა გაქვს, მაგრამ ეხა სადმე დაჯექით ჩრდილში და ამ სიცხეებში იქნებით კარგად და რაღაც. ანუ მე მინდა რომ ქართველები ძალიან აგრესიული, განათლებულები და შემოქმედებითი შრომით დაკავებული ახალგაზრდები იყვნენ. მე ვფიქრობ, რომ ამისკენ წავალთ. დეთანხმებით, მეც მასე ვფიქრობ. ახლა მოკლედ შევაჯამოთ ინტერვიუ. პირველ რიგში ვიმედოვნებ, რომ ერთობლივი ძარისხმებით სოფლიო გაუკავდება ამ კრიზისს, რაც შეეხება საქართველოს, როგორც თქვენ ბევრჯერ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია განათლება ჩვენთვის, ზრდა ამ თვალსაზრისით და მომავალი პერსპექტივების თავისთავად დაჭერა და ხელიდან არ გაშვება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო დემურ ამ საინტერესო საუბრისთვის და დაასრულოთ ჩვენი ეს ვიდეო ჩართვა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ.